საქველმოქმედო აქცია ყაზბეგის რაიონში ავერსის კლინიკის ორგანიზებით ჯუთას, კარკუჩას და სნოს მოსახლეობას უფასო პროფილაქტიკური გამოკვლევები ჩაუტარდათ. მედიკოსები ადგილზე ჩავიდნენ და ყაზბეგის რაიონის მაცხოვრებლებს ექოსკოპიური, ოფთალმოლოგიური, პედიატრიული და ნევროლოგიური დახმარება აღმოუჩინეს. ექიმებმა ერთ-ერთი პაციენტი სახლში პირადად მოინახულეს. ავერსმა აქციაში მონაწილეებს პირველადი დახმარების 15 დასახელების მედიკამენტიც გადასცა. ძირითადი მიზანი ეს არის მოსახლეობისათვის სამედიცინო მომსახურების გაწევა და მათი მედიკამენტებით უზრუნველყოფა. იმ მოსახლეობის, რომლისთვისაც სამედიცინო მომსახურება ხელმისაწვდომია. დაახლოებით 5 წლის წინ დავიწყეთ ეს პროგრამა ჩვენ და ძირითადად აქცენტს ვაკეთებთ იმ სოფლებზე, რომლებიც მოწყვეტილია ბარს, რომლებიც ტრანსპორტით მიმოსვლა გაძნელებულია. ჩატარდა უფასო გამოკვლევები. მადლობლები ვართ, კმაყოფილები ვართ მთელი სოფელი. Шашанац იყო ეს ღონისძიება ამათგანვე ავერსისგან. მადლობლები ვართ ძალიან და უფასოდ გადმოგვცეს მედიკამენტები.